ანალიტიკოსები 2020 წელსაც ელიან რომ გლობალურად მთლიანობაში ფლენში და პროდუქტი შემცირდება 5-დან 7%-ამდე. ეს მსოფლიო GDP-ზე საუბარი და ეს არის რამდენადმე მეტი ვიდრე იყო გასული კრიზისის ბოლოს, რომელიც დაფიქსირდა 2008 წლის განმავლობაში, 2008 წლის ბოლოსკენ და მთლიან შიდა პროდუქტმა მსოფლიოში მაშინ არასრული 2% დათმო, 1.7%-ზე იყო საუბარი, ვისაც გაინტერესებს ზუსტი სტატისტიკა. აი ეს კრიზისი, COVID კრიზისი კი ცალსახად იქნება უფრო ღრმა და ყოვლის მომცველი და თუ დროზე არ დაიდო ვაქცინა ამთლად წამალი, ეს ანალიტიკოსები მთელი მსოფლიოს მასშტაბით გააგრძელებენ ჩვენს დაკოშმარებას. მათ შორის ჩემისაც, ისაც 7 თვე წესიერად არ გვიძინია და ბოლომდე გამოკოვიდებულები ვართ მთელი გუნდი და შესაბამისად ანალიტიკოსები ჩვენ გვაკოშმარებენ. მე ჩვენ გვიწევს მედია ალქიმიკოსობა, რომ ზეზეურად დილიდან გაგიზიაროთ აი ესეთი ინფორმაციები, რომელიც თვათ არც ყურს ესალბუნება და თან ჩვენს ჯიბეს და საბანკო ანგარიშებსაც ხომ საერთოდ აზანზარებს. ხო და ყველაზე მეტად მსოფლიო ეკონომიკაში მაინც ენერგოპროდუქტების მოხმარების რეკორდული შემცირების გამო არის სერიოზული ზარალი და ამიტომაც ვაქცევთ ხოლმე განსაკუთრებულ ყურადღებას ნავთობს და სავაჭრო მოცულობები მსოფლიოში მთლიანობაში არის 18.5%-ით შემცირებული. ეს კატასტროფულად ბევრია და საუბარია ტრილიონებზე, რამაც იდეაში უმუშევრობას გაზარდა და სახელმწიფო ვალებიც რაც კოსმოსში გავარდა. ხო და ყველა ეს ფაქტორი მიუთითებს იქით, რომ ცალკეული ეკონომიკების შევლენ საკმაოდ ღრმა ვალდებულებებში, სახელმწიფო ვალებში იქნება ეს შიდა თუ საგარეო ვალები, რაც ასევე გამოიწვევს ცალკეული დარგების სტაგნაციასაც გარკვეულ პერიოდში. განსაკუთრებით არის საუბარი რესტორნების, სასტუმრო ბიზნესის, ასევე პრობლემები იქნება საცალო ვაჭრობასთან დაკავშირებით, ცალკეული დარგები გადამამუშავებელი მრეწველობისა, რომელიც ვთქვათ ელის, როგორ მოუბრუნდება გამოკოვიდებული მსოფლიო ეკონომიკა მოთხოვნის, ასე ვთქვათ, ზრდის კუთხით მასკლავ უკან. რასაც გადავხედეთ BMG-ს ანალიტიკოსებთან ერთად, მსოფლიოს უმსხვილესი ეკონომიკების ქვეყნებმა, ანუ განვითარებულმა ქვეყნებმა გასაგებია მიზეზების გამო მეტად შეძლეს ეროვნული ეკონომიკების და მოსახლეობის ხარდაჭერა, ვიდრე განვითარებადმა ეკონომიკებმა. ლიდერები მსოფლიოში ასეთ დახმარების გაწევაში მშპ-ზე გათვლით გერმანია, იტალია, იაპონია, დიდი ბრიტანეთი და საფრანგეთი ბრძანდებიან ჩემობატონო, თუმცა ისიც უნდა ვთქვათ ბარემ, რომ მიიღმა იმისა, რომ დიდარია ეს ქვეყნები, ეს ყველაფერი სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე ხდებოდა და ნაკლებად მაგალითად სახელმწიფო გარანტიების, საკრედიტო საგარანტიო სქემებით და სხვა კვაზი სახელმწიფო საშუალებების გამოყენებით. რაც შეეხება ბიუჯეტიდან პირდაპირ ხარჯვას, აი აქ უპირობო ლიდერები ცალსახად შეერთებული შტატები და ავსტრალია. ახლოც ვერ მივა ვერავინ, მე მგონი გადაირიენ და მითხაი, რადგან ამერიკის ეკონომიკას პირდაპირი და გადამწყვეტი გავლენა აქვს პოზიტიური დღის წესრიგის შექმნაზე მსოფლიო ეკონომიკაში და იდეაში არც ავსტრალიაა ჯაბანი. ამ ორმა სახელმწიფომ გამოიყენეს ბიუჯეტის თანხებიც და მათ შორის საგადასახადო შეღავათებიც. და ხო, სავალუტო ფონდის ერთ-ერთ ბლოკში, რაც ამოვიკითხე, ჯამურად, ანუ ჯამურად მთელი მსოფლიოს მთავრობები, ასე ვთქვათ, მიმართავენ, ასე ვთქვათ, ცალცალკე ცდელობებს ბუნებრივია, იმიტომ რომ მათ საერთო და გამაერთიანებელი ლიდერები არც ჩანან და ამის პერსპექტივა არც იქნება მინიმუმ წლის ბოლომდე, ვიდრე არ დასრულდება არჩევნები შეერთებულ შტატებში და სხვა ქვეყნებში. ხო და ჯამურად, მოკლედ, გაწეული დახმარებები დათვალეს სავალუტო ფონდში და მსოფლიო ეკონომიკის, ანუ მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 12.5%, ეს ამხანაგებო რომ იცოდეთ, არის დაახლოებით 11 ტრილიონ დოლარზე მეტი. ანუ ეს არის ის თანხა, რომელსაც მსოფლიო მთავრობები ხარჯავენ ცალ-ცალკე ამ კრიზისთან გასამკლავებლად. 11 ტრილიონ დოლარზე მეტია საუბარი. აი ამ ფონზე მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი ბიზნეს მედია წერს, რომ მეორე ტალღა კორონავირუსისა საკმაოდ სერიოზულად აგროვდა ევროპასა და აზიაში. გადავხედეთ ამ ჩვენს გუშინ და გაგიზიარეთ ესპანეთში, კონკრეტულად კატალონიაში მიმდინარე ამბები და კიდევ ის ხდება, რომ მაგალითად ბელგია ღიად საუბრობს სრულ და ახალ უპირობო ხელახალ ჩაკეტვაზე, ანუ ლოკდაუნზე. იზრდება ინფიცირებულთა რიცხვი, ასევე საქართველოს მთავრობის მიერ უპირობოდ გახსნილ საზღვრებით საფრანგეთსა და გერმანიაში. იმ ფონზე, რომ ესპანელებმა ღიად აღიარეს სამთვიანი კარანტინის ნაჩქარევად მოხსნამ, ეს ამბავი მოგვიტანაო. მაგარი ანერულებულები არიან თავად ფრანგებიც და გერმანელებიც და აი ამ ზარდის სტატისტიკის, COVID სტატისტიკის ფონზე, სხვათა შორის, მგონი ლესიარაში ამოვიკითხე ეს ამბავი ფრანგებისგან და ყველაზე სწორი ახსნაა, რატომ მათ ტულობს
COVID ინფიცირებულები ევროპაში და მეტწილად ახალგაზრდებში, რომლებიც როგორც ადასტურებენ სხვა ანალიტიკოსებიც, უბრალოდ დაიღალნენ. Ეგრეთ წოდებული სოციალური დისტანცირებით, ამიტომაც ასაკი ახალი COVID ინფიცირებულთა 40 წლის ფარგლებშია. Сва чуйс игивес იუწყებიან, ანუ 40 წლის ასაკის აი ამ თაობის ადამიანებში ახალგაზრდებს მოიხსენიებენ იაპონიაშიც, სამხრეთ კორეაშიც და ავსტრალიაშიც, ავსტრალიიდანაც და იქაც იგივე მიზეზებზე საუბრობენ, ნერვოზი და სრულად გადაღლა დისტანცირებისგან, რომელიც იმედია, სადაც ხადია არ ცხდება, თქვათ ჰიგიენის ხარჯზე, ჰიგიენის დაცვის წესების ხარჯზე. Азия вахсене და აქვე ბარემ გეტყვით რომ ვიეტნამი რომელიც კოვიდ ვითარებაშიც გამორჩეული იყო და სოფლიო ინვესტორებისათვის საკმაოდ მიზიდველი მიმართულებაა აქ არის ესეთი ზღვისპირა ქალაქი სახელად დანანგა ну ახლა არა ვარ ნამყოფი და არც ახლა მინდა საერთოდ ჩასვლა ვიეტნამში ახლა მირჩევნია მალტაყვის და ფოთის კოღოებმა მომიღოს ბოლო ვიდრე დანანგში ჩავიდნენ და თუ საჭიროა იქ შევეწირო ქართულ ტურიზმს და შემოსავლებს მზად ვარ თაფლი წავისო თუ საჭირო გახდა საღამოს და ისე დამჭამონ გურულმა ყოვება მოკლედ ვიეტნამს და დანანგს რომ დაუბრუნდეთ ამ ქალაქიდან 80 ადამიანის სრული ევაკუირება მოახდინეს კორონა აფეთქების ფონზე ვიეტნამის ეპიდემიოლოგებს თუ დაეჯერებათ და ამისთვის გამყრელი ძის დასვნა არის ალბათ საჭირო იქაურები გვითვლიან რომ კორონავირუსის ახალი შტამი აღმოაჩინეს ერთდროულად 4 ახალ ინფიცირებულში და ეს ინფექცია გაცილებით მძიმეა როგორც დაავადება და ასევე მისი გადამდები დეტალები ვიდრე თავად COVID-19-ია. სიტყვა არ ვიცი ახლა ვიეტნამურად თორე იყოდა კაცი რაღაცას და მოიკითხავდა მამაპაპურად ცხადია იმაც ვინც დასაბამი მისა მოუნელებელს ჯერჯერობით მოუნელებელს მარტის შემდეგ არ ქონია ესეთი ეპიდაფეთქება ამ გახსენებაზე თავად ჩინეთსაც 61 ახალი ინფიცირებული დაფიქსირდა კორონავირუსის სამშობლოში. Ну, ჯერჯერობით სამშობლოდ მოიხსენება ჩინეთი. აღარ მინდა და არც ვიწყევლები მე ხა დილაუთენი, იცით. მე აქედან და ცხონებული ვებიაჩევები იმ ზეციური საქართველოს ქუთაისიდან მოიხსენებენ უჰანის თევზის ბაზარს და იქაურ დამგემოვნებლებს როგორც საჭიროა, მაგრამ აქ სხვა ამბავია ახლა საყურადღებო ჩინეთზე ამფანაგებო. იქ სადაც ჩინეთში მორიგი კოვიდ აფეთქება მოხდა, ეს არის მუსულმანური რეგიონი სინცინი. სადაც უმკაცრესი, აი მართლა უმკაცრესი კონტროლი მიმდინარეობს მოსახლეობაზე და მაინდზრება ინფორმაციები, რომ ეს ყველაფერიო იმპორტირებულ პროდუქტს უკავშირდება და ეს 61 ახალი ინფიცირებული სწორედ სინცინის პროვინციიდან არის. ასე რომ ძალიან ყურადსაღებია ჩინეთის ეს მიმართულებაც. კარგახანია არ გვისაუბრია და არ მომიყოლია შვედეთზე, რომლებმაც ვარი თქვეს ლამის ერთადერთმა ეკონომიკის სრულ ჩაკეტვაზე, სრულ კი არა, საერთ ჩაკეტვაზე, ლოკდაუნზე. შემდეგ მათი მთავარი ეპიდემიოლოგი კი განიცდიდა ამ ამბავს, რომ თათ ასე რადიკალურად არ მოიქცეოდი და ოქროს შუალეს დავიჭერდიო, მაგრამ მოდი გადავხედოთ და რა შედეგები მიიღო შვედეთმა იმ ფონზე, რომ მართლა არ ქონიათ ლოკდაუნი, მომიწია მათ სტატისტიკაში პატარა ქეკვა და აგერ თქვენთვის მომეყოლა შემდეგი. სატელეკომუნიკაციო გიგანტი ერიქსონიდან დაწყებული, დასრულებული ელექტროლუქსით თუ რა ვიცი, ბანკირები და ფინანსისტები მიმიხვდებიან, ეხა ჰალდენს ბანკზე ვსაუბრობ, დაწყებული ჰალდენს ბანკიდან თუ აი კლიტეების მწარმოებელი ასაებლოით დასრულებული, სულ ნაირნაირი და მამაპაპური შვედური ბრენდები ჩამოგითვალეთ. ეხლა ყველამ გაასაჯოროვეს 2020 წლის მეორე კვარტლის შედეგები და ანალიტიკოსები და ბიჭები შოკში არიან იმ სუპერ შედეგებით, რასაც შვედური კომპანიები აჩვენებენ. ერიქსონმა ამ წლის მეორე კვარტალში საოპერაციო შემოსავალი 4.5 მილიარდი კრონა დადო, რაც შარშან 3.9 იყო, 3.9 მილიარდი იყო კრონა, ანუ ამავე პერიოდთან შედარებით საუბარია თითქმის 600 მილიონით გაუჯობესებულ შედეგზე. ელექტროლუქსი, რომელიც ლიდერია ევროპაში თვად საყოფაცხოვრებო ტექნიკის წარმოებაში, იმ ფონზე, რომელიც რაც ხდება რიტეილთან დაკავშირებით, მხოლოდ 100 მილიონი კრონის შესახებ დანაკლისზე განაცხადა, როცა წლის დასაწყისში ამის მილიარდ საოპერაციო დანაკლისეოდნენ მილიარდი კრონისას აი ამ საანგარიშო პერიოდში. Financial Times-ის ანალიტიკოსები წერენ, რომ მასიურად და ერთი ქვეყნიდან ესეთი პოზიტიური ფინანსური შედეგები მეორე კვარტალზე სრულიად წარმოუდგენელი იყო. და ასევე ამოვიკითხეთ ცნობილი შვედური მწარმოებლის SKF-ის დირექტორის ალრიკ დენიელსენის ინტერვიუ. შვედებმა იმიტომაც გავქაჩეთ, რომ არ ქონდა შეზღუდვები და ხალხი სამსახურში წარმოებებში დადიოდნენო.
არ ვიცი ქართულად ზუსტად ამას აქვია, არც ვაპირებ სლენგზე ამის თქმას, პაჩიბნიკზე არის კარტოფი საუბარი. და მოკლედ მისი მწარმოებლის დირექტორის რაღაცა ეს ინტერვიუ რაც წავიკითხე, მოკლედ არის საუბარი, რომ რეალურად ეს ყველაფერი ხდება იმის გამო, რომ ჩაკეტვა ამ შემთხვევაში არ მომხდარა შვედეთში. Და შესაბამისად ეს კომპანია, რომელიც საუბრობს ამ ყველაფერზე, შეგვიძლია უკვე შემდეგ თემაზე გადავიდეთ. ძირითადად მიუთითებს მაინც იმაზე, რომ ლოკდაუნის არ ქონა საბოლოო ჯამში იქონია ამაზე გადამწყვეტი როლი. ხო, და ამ ფონზე პოზიტივი კიდევ არის ის, რომ ვაქცინისკენ სულ უფრო ახლოს არიან ფარმაცევტები მსოფლიოში და იმედია შედეგსაც მალე დადებენ. მოდერნა, რომელიც კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაზე მუშაობს, აცხადებს, რომ შეერთებული შტატებისგან დამატებით $900 მილიარდამდე მიიღო, 472 მილიონზეა საუბარი და კომპანიაში ამბობენ, რომ დამატებითი თანხები ვაქცინის კანდიდატის განვითარებას მოხმარდება და მოდერნა ვაქცინის მესამე ფაზის ტესტირებას აქტიურად გადის და აღსანიშნავია, რომ ამერიკულმა ფარმაცევტულმა კომპანიამ მიიღო აპრილის თვეშიც შეერთებული შტატების ფედერალური სააგენტოსგან $483 მილიონი დაფინანსება, მაშინ როცა საექსპერიმენტო ვაქცინა ჯერ კიდევ ტესტირების პირველ ეტაპებს გადიოდა. ამჟამად მოდერნას გარდა კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის შექმნის მოწინავე პოზიციებზე არიან ფაიზერი, ნოვავაქსი და ბრიტანული ასტრაზენეკა. ხო, ვაქცინაზე ნამდვილად არ უსაუბრიათ, მაგრამ კაი სალამი და გამარჯობა უთხრეს ერთმანეთს გუშინ გიორგი გახარიამ საქართველოდან და მაიკლ პომპეომ შეერთებული შტატებიდან. პომპეოსთვის გახარია მეორე ან მესამე პრემიერ-მინისტრია, ზუსტად აღარ მახსოვს, რომელსაც ესაუბრება ტელეფონით უპირადად. საუბრისას სახელმწიფო მდივანმა ხაზი გაუსვა ოქტომბერში საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარების აუცილებლობას და ის მიესალმა კონსტიტუციური ცვლილებების მიღებას. ყოჩახ ბიჭებო, პომნიუ ვაშუკამანდუო, აი პორტზე რომ ვისაუბრებოდი, აქო პორტზეო. ხო, და ყოჩახ რომ ისე გადაწყვიტეთ ეს ამბავი, რომ ნაწილობრივ მაინც პროპორციულ საარჩევნო სისტემას ითვალისწინებსო თქვენი ცვლილებებიო, და პომპეომ ასევე ხაზი გაუსვა, რომ ბოლო დროს მიღებული საარჩევნო რეფორმების ზედმიწევნი ზუსტად განხორციელების ეს მნიშვნელობას გაუსვა კიდევ ერთხელ ხაზი. სახელმწიფო მდივანმა ასევე ხაზი გაუსვა საქართველოს სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის გასაძლიერებლად ძალისხმევის გაგრძელებას, როგორც უცხოური ინვესტიციების მოზიდვის აუცილებელი ნაბიჯის ასეთ მნიშვნელობას. გიჟდები პროტოკოლური სიტყვების რახარულზე. ნუ არ ვიცი ახლა ბატონო სახელმწიფო მდივანო, არ თქვენ ხალ დალხენილნი, ან ვინ არის ახლა დალხენილნი, მაგრამ კიდევ ერთხელ ეხ განსაკუთრებით სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით, ეხ ამ თემაზე ეხოთ მოყვება ეს ყველაფერი. პომპეოს და გახარია სატელეფონო საუბარი რომ შეიტყვეს, ხათხაზე ნაკლებიო და ანკარამ და მოსკოვმა ეგრევე მოაწყვეს სატელეფონო კავშირი პირველი პირების დონეზე. რეჯეპ ტაიპ ერდოგანის და ვლადიმერ პუტინის საუბრის მთავარი თემა აზერბაიჯანის სომხეთის ესკალირებული კონფლიქტი იყო, რაზედაც ერთმანეთში ხშირად მოკიშპირე ლიდერებმა, ანუ პუტინმა და ერდოგანმა დაადასტურეს, რომ პოლიტიკურ და მშვიდობიან გადაწყვეტილებას ამ პრობლემისას ალტერნატივა არ აქვს. ნუ ხა რა სიტყვოდნენ სხვას. ხოდა მზად ვართ, როგორც ევროპელებმა საქართველოსიო, ამერიკელებმაო საქართველოსიო, ფასილიტაცია და კოორდინაცია გაუწიოთ დაპირისპირ. მოკლედ, როგორც ევროპელმა და ამერიკელმა პოლიტიკოსებმა ფასილიტაცია და კოორდინაცია გაუწიეს დაპირისპირებულ ქართულ პოლიტიკებს, რომ მოგვეწონაო ძალიან ეგ სქემაო, როგორც მივიდნენ რომ მეორე პროპორციულ არჩევნებამდე, და ჩვენ მზადა ვართ, რომ იგივე აზერბაიჯანში და სომხეთში გავაკეთოთო და ესე ასე ვთქვათ დავაკოორდინიროთო აზერბაიჯანელები და სომეხებიო, რომ რეგიონში მშვიდობა იყოსო ყოველთაო. კეთილი და პატიოსანი ეს ორი მხარე ნამდვილად წარმოადგენს ქვაკუთხეს რეგიონში მშვიდობისთვის, განსაკუთრებით დაპირისპირებული მხარეებისთვის, და იმედია მშვიდობა იქნება ღრმა, ყოვლისმომცველი და გრძელვადიანი, მე ჯანმრთელობას და მშვიდობას ყოველთა რეგიონში უსურვებ ყველას ხუთ კუნძულას საქართველოდან. კიდე რა გითხრათ, უკრაინელებმა სრულად თქვეს ვარი, მეგობრებო, რუსულ ელექტროენერგიაზე. პრაშაი დასვიდანიაო და ზემოდან ბელორუსეთის ელექტროენერგიაც მიაყოლეს და ბელორუსებს შეუთვალეს, რომ არაფერი პირადი, მაგრამ თქვენი ტოკი რუსულად ირტმეინებაო. ხო, და უკრაინას ყავს ენერგეტიკის მინისტრი, უბრალოდ მის მოვალეობის შემსრულებელია ოლგა ბუსლავეცი. ბუსლავეცი სრულად სლავია, არანაირი არც ბებია, ბაბუა, რამე
ველესიანის ქალი ან კაცი არ ყოფილა, რუსლავეცია. Და მოვალეობის შემსრულებელი ქალბატონი მინისტრი როარამერიოს ამბობს, რომ ჩვენ ვთქვით, რომ ვიწყებთო ევროპულ სისტემებზე გადასვლას ელექტროენერგიის მიღებისა. Და ამას არც გადაუხევთო. Და ვაგრძელებთ ასევე ტექნიკური სინქრონიზაციის სამუშაოებს, სათა ევროპულ სისტემებთან მოხდეს ეს ყველაფერი სინქრონი სრული უკრაინისა და ნებისმიერი იმპორტი. Ამ ქვეყნებიდან, ანუ საუბარია რუსეთზე და ბელორუსეთზე, ერთის მხრივ ევროპული სისტემების სინქრონიზაციაში შეგვიშლის ხელსო და მეორეს მხრივ ძალიან ავნებს ჩვენს გენერაციასო. მოგვისუსტებს ადგილობრივ წარმოებასო და უკრაინაში კიდე გენერაციის მხოლოდ და მხოლოდ უპირობო მხარდაჭერას ვაპირებსო და თან არა იმპორტის ხარჯზე. ხო და ნეტა ჩვენი ენერგეტიკოსების ამბავი თუ იქნება ისე ოდესმე, რომ შოშიებივით არ უყუროთ აზერბაიჯანს და რუსეთს, როცა ამდენი საშუალება გვაქვს, გქონდეს ჰესები და სხვა გენერაციები და ცხადია, ეს არ გქონდეს გარემოზე ფატალური ზეგავლენის ხარჯზე. იმედია, ეს ხედვას მოტრიალდება პრაგმატულ და გონიურულ დონეზე და საქართველო დაუბრუნდება ენერგომწარმოებელი ქვეყნის სრულფასოვან სტატუსს, რომელიც აკმაყოფილებს და საკუთარ მოხმარებას და კარგ დროს ექსპორტზეც გაქონდა ელექტროენერგია, როცა ამის, ასე ვთქვათ, შესაბამისი საფასო განწყობებიც იყო განსაკუთრებით თურქეთში. ხო, მოლდოვა მიიღებს სავალუტო ფონდისგან $558 მილიონ. ახალ სამწლიან პროგრამაზეა საუბარი, შეთანხმდნენ და წყალი არ გაუვალო. სექტემბერში დირექტორთა საბჭოზე დამტკიცდება ეს ამბავი. Და კიდევ ამბავია, რომ ოქროზე ამბობენ, ანუ ოქროზე, ძვირფასქვაზე არის საუბარი და არა ირაკლი ოქროაშვილზე, რომ უნციის ფასი $2000 აარტყავს. ესო გარდაუვალიაო, ინვესტორები ძირითადად ევროპიდან და შტატებიდან აქტიურად ყიდულობენ ოქროს და ფონდები, რომელიც მიბმულია ოქროზე თავის ინდექსებით, მათ გაზარდეს მარაგები 734 ტონით, ანუ ჯამში ამხანაგებო კაი გაყოლა $40 მილიარდის ოქროა შესყიდული მარაგების შესავსებად. და ამას ადასტურებს ოქროს მსოფლიო საბჭოს მონაცემები, ეს საბჭოს არსებობს. რამაგარია მაგის დირექტორთა საბჭოს წევრები რო იყოთ, ახლა ვინც გვიყურებთ, ჩვენ გისურვებთ ამას, სულ და მიუხედავად გამიხარდება. იდეაში ამ შესყიდვებმა დააკომპენსირეს საცალო გაყიდვების დრამატული კლება ოქროს ნივთებზე ინდოეთში და ჩინეთში რაც იყო, მაგრამ მოდი ერთი გადავხედოთ. ვინ არის ავანგარდში ამ პლანეტაზე და ვის აქვს ყველაზე მეტი რეზერვები ოქროში? სახელმწიფოებს გულისხმობ, თორე ბიჟების ფასი ხან აღმავალია და ამ აღმავლობას ოქროს ფასზე სხვათაშორის აუცილებლად მოყვება დაღმავლობა. და 2020 წლისთვის სექტემბერზეა საუბარი, ერთი უნცია, ანუ ეს არის საუბარი დაახლოებით 31 გრამზე, 31 უნცია უდრის 31.1 გრამს. ოქროს ფასმა შესაძლოა $2000-საც გადააჭარბოსო, აი ესეთი პროგნოზებია, რაც კეთდება ბიჟებზე და ამ ფონზე ძალიან გაიზარდა აქტივები, ვინც საკუთარი ქონების ნაწილს ოქროს სახით ინახავს და ცხადია, მათ შორის არიან სახელმწიფოებიც, რომლებიც ცენტრალური ბანკების საერთაშორისო რეზერვების გარკვეული ნაწილი ოქროს სახით არის ნომინირებული. საქართველოს საერთაშორისო რეზერვებში 0 კილოგრამი ოქრო შედის, თუმცა 60-მდე სახელმწიფო ცენტრალური ბანკი მნიშვნელოვანი მოცულობის რეზერვებს ოქროში ინახავს და მსოფლიოში უდიდესი ოქროს რეზერვები ისევ შეერთებულ შტატებს აქვს, რომლის ფედერალური სარეზერვო სისტემის უცხოური რეზერვების ღირებულების თითქმის 75% ოქროს სახით არის დაცული და 1000 ტონაზე მეტი ოქროს რეზერვები კი მხოლოდ 7 სახელმწიფოს აქვს. აი ცენტრალური ბანკების ოქროს რეზერვების რეიტინგი ტოპ 20. აი ესე გამოიყურება, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ. პირველ ადგილზე არის შეერთებული შტატები. მეორეზე არის გერმანია. ეს არის უმსხვილესი ქვეყნები ოქროს რეზერვებით მსოფლიოში. მესამეზე მოდის იტალია, საფრანგეთი, რუსეთის ფედერაცია, ჩინეთი, შვეიცარია, იაპონია, ინდოეთი, ნიდერლანდები. ეს არის ის ათეული, რომელიც, ასე ვთქვათ, არის წამყვანი ამ ყველაფერში და შემდეგ ადგილზე უკვე ევროპის ცენტრალური ბანკი მოდის. მე-12-ეზე არის თურქეთი, მე-12-ეზე არის კი ბატონო თურქეთი, ამას მოყვება ტაივანი, ყაზახეთი, პორტუგალია, მოკითხვა გიორგი მერცხულავას, უზბეკეთი, საუდის არაბეთი, გაერთიანებული სამეფო, ლიბანი და ამოცეულს კრავს ესპანეთი 282 ტონის ოქროს მარაგებით. აი რაც შეეხება თავად ოქროს უმსხვილეს საცავებს, ყველაზე მეტი ოქრო, ასე ვთქვათ, ფედერალური სარეზერვო სისტემის ნიუ-იორკის ფილიალშია დაცული და მეორე უმსხვილესი საცავი კი Bank of England-ის, დიდი ბრიტანეთის
ცენტრალური ბანკის მიწისქვეშა საცავებია, სადაც იმ 300 ტონა ოქროს გარდა, რომელიც უშუალოდ ინგლისის ცენტრალურ ბანკს ეკუთვნის, დაცულია სხვა მრავალი ქვეყნის თუ კომერციული ორგანიზაციის კუთვნილი ოქროც. ასე რომ, ყველას ბევრ ოქროს და ფასი ზრდას და უფრო მეტად კი შემოსავლების ზრდას გისურვებთ.